კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი ბათუმის თურქული აბანოების აღდგენა ვეღარ მოხერხდება. მიზეზი აჭარის ფინანსა და ეკონომიკის სამინისტროსა და ამჟამინდელ მფლობელს შორის დადებული ნასყიდობის პირობაა. სამინისტროს ობიექტის გასხვისებისას ახალი მფლობელისთვის პროფილის და შენობის იერსახის შენარჩუნება არ მოუთხოვია. 1,567,000 ლარად შეფასებული ძეგლი უწყება მეპატრონეს სიმბოლურ ფასად 1 ლარად 2012 წლის სექტემბერში გადასცა. პირობის თანახმად ინვესტორს აბანოების ადგილზე სასტუმრო უნდა ეშენებინა აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის აგენტოში. გაგვიმართეს, რომ უწყებას არ აქვს ბერკედი, მეპატრონეს შენობის იერსახის შენარჩუნება დაავალოს, თუმცა პროექტის განხორციელების ნებართვა იმ პირობით მისცა, თუ კი მშენებლობა გუმბათებს არ დაჩრდილავს. 2012 წლის სექტემბრის შემდეგ ობიექტი მოსკოვში მცხოვრები რუსლან ფარტენაძის საკუთრებაშია, რომელთან გასაუბრებაც შეუძლებელი აღმოჩნდა. რატომ არ შეეცადა სამინისტრო შეენარჩუნებინა ისტორიული ძეგლი უწყების განპასუხოს ორი დღეა უშედეგოდ ველით? აბანოს გუმბათები იყო საკმაოდ სავალალო მდგომარეობაში და მისი პირველადი ფუნქციის აღდგენა შეუძლებელი იყო, დაკავშირებული იყო ძალიან დიდ თანხებთან და კერძო მესაკუთრისათვის ეს იქნებოდა არარენტაბელური. მაგრამ საბჭომ ჩათვალა საჭიროდ, რომ ის რეკომენდაციები, რომლებიც გაითვალისწინა კერძო მესაკუთრემ და შეცვალა წინა ორი პროექტი, ბოლო პროექტით უკვე შესაძლებელი იყო საზოგადოებისათვის დაშვება აბანოს გუმბათებთან და მისი როგორც ექსპონატის და მუზეუმის სახით ფოტოგადაღება.